ჟვანიას გუნდი წინასწარ კამპანიის უკანასკნელი შტრიხები. ღამის კურიერში ზურაბ ჟვანია. საარჩევნო ბატალიები და საზოგადოება. ღამის კურიერში სამი თაობის ვარსკვლავები. ბუბა კიკაბიძე, ლელა წურწუმია, დუდა სხირტლაძე. Საღამოშიდობისა, თქვენ უყურებთ ღამის კურიერს 24 მაისის დღის მთავარ თემებს ეკახოფერია წარმოგიდგენთ. 1 ივნისის 24 საათიდან საქართველოში ზუსტად ერთი დღით აიგრძალება ყველანაირი წინასაარჩევნო კამპანია. პარტიები უკანასკნელ ძალებს იკრებენ და თითქმის ყველა ნერვიული სტრესის ფონზე განაგრძობს წინასაარჩევნო კამპანიას. მას შემდეგ, რაც მოქალაქეთა კავშირის ორ ჯგუფს შორის ბრძოლა დასრულდა, ეს ორი ჯგუფი ასე აქტიურად მედიაში აღარ ფიგურირებს. არავინ უარყოფს იმ ფაქტს, რომ იმ კამპანიამ, რომელიც ხელისუფლებამ და ლევან მამალაძემ ჟვანიას წინააღმდეგ დაიწყო, ამგვარ წინასაარჩევნოდ საკმაოდ მომგებიანი ფონი შეუქმნა. ირმა ნადირაშვილის რეპორტაჟი. ეს ის პერიოდია, როცა ზურაბ ჟვანიას კიდევ აქვს იმედი, რომ პრეზიდენტი შევარდნაძე მოქალაქეთა კავშირისთვის ბრძოლაში მის მხარს დაიჭერს. ამის გამო ლევან მამალაძის გვერდით დარბაზში შეიძლება ჯდომა თუ ზულებით. ამ დარბაზში ვერ შემოვა ერთ-ერთი არასმაკერი. რაც გავს ეცა. შეაჩერეთ ხდომა, სანამ რაღაცა უბედურება არ მოხდება. ხლე ჩამდენ ხალხს, აი ამაზე აკეთ პასუხი. მე რას თქვი, მოქალაქეთა ახალგაზრდული კავშირის შექმნა. ხო და მე ვიცი, სადაც მოვედი და მე ამის თავმჯდომარე. ამის შემდეგ ბრძოლა მოქალაქეთა კავშირისთვის ქუჩიდან სასამართლოში ინაცვლებს. სანამ ზურაბ ჟვანია პრეზიდენტთან კონსულტაციებზე დადის, ლევან მამალაძეს პარტიის საორგანიზაციო კომიტეტის გაუქმების მოთხოვნით სასამართლოში საარჩევნო აქვს. ქვემო ქართლის გუბერნატორის მხარეს ერთბაშად გადადიან რაიონის საოლქო და უზენაესი სასამართლოები. ზურაბ ჟვანია ბოლოს და ბოლოს იჯერებს, რომ მას ლევან მამალაძის ხელით პრეზიდენტი შევარდნაძე ებრძვის. მე ვიყავი ის ადამიანი, ვინც ჩემს მეგობრებთან ერთად წლების განმავლობაში ვიბრძოდი იმისთვის, რომ თქვენ ქონოდათ რეალური დამოუკიდებლობა, რომ თქვენ ქონოდათ ყველაზე მაღალი ანაზღაურება მაშინ, როდესაც ეს შეუძლებელი იყო ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ ჩემთვის და ჩემი მეგობრებისათვის მე თქვენ გაგიხილავთ, როდესაც ჩემი კენჭისყრით გაცმენდით ჩემო ბატონებო, რომ თქვენ უნდა ყოფილიყავით ამ ახალ საქართველოში მართლმსაჯულოების სიმბოლო. არჩევნებამდე სამი კვირით ადრე ზურაბ ჟვანია პარტიის გარეშე რჩება. თუმცა იმისთვის, რომ მოწინააღმდეგე დისკომფორტი შეუქმნას, ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მოქალაქეთა კავშირის სახელით საარჩევნო სია მაინც შეაქვს. ლევან მამალაძისთვის ეს სრული მოულოდნელობაა. ცენტრალური საარჩევნო კომისია ორივე ჯგუფის წარმოდგენილ სიას იღებს. ამის შემდეგ შეხლა-შემოხლა ცსკაში იწყება. იქ დეპუტატებსაც კი სცემენ. ზურაბ ჟვანია ქრისტიანულ კონსერვატიული პარტიის სათავეშია. მართალია, პარლამენტის თავმჯდომარე მოქალაქეთა კავშირის სახით კარგა დაწყობილი პარტიის სტრუქტურა დაკარგა, სამაგიეროდ ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლით პოპულარული გახდა. ყველას, ვინც დღეს ზურაბ ჟვანიას გვერდით დგას, ერთი არგუმენტი აქვს: მას ხელისუფლება უსამართლოდ მოექცა. დღეს უკვე ნაკლებად ჩანს ლევან მამალაძე, გუბერნატორი, რომელმაც მოქალაქეთა კავშირისთვის ბრძოლა საკუთარ თავზე გადაიტანა, ჩრდილში მოექცა. ის სიების პრეზენტაციასაც კი არ დასწრებია. ლევან მამალაძეს თავისი როლი შეასრულებინეს. მიღებული შედეგები დღეს თბილისის მერი ვანო ზოდელავა სარგებლობს. მე მოქალაქეთა კავშირის წევრი ვარ და თუ ჩემ პირადად აზრი გაინტერესებთ, მე უჭერ მოქალაქეთა კავშირის სიას ხარს. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ღამის კურიერში ზურაბ ჟვანიას შეხვდებით. დამირეკე 1 ივნისიდან
ჩვენ დავდგებით ერთად ყველა იმ ძალასთან, ვინც შეურაცხყოფილი არის დღეს ჩვენთან ერთად ხელისუფლების ძალმომრეობით, ვინც მზად არის, რომ დაიცვას ქართული საზოგადოების თავისუფლება. ჩვენი ხელისუფლება არასდროს არ იყო ხალხთან გვერდით, მაგრამ დღეს ისინი ღიად შეიკრნენ ოლიგარხებთან, კრიმინალებთან, მე კი ვრჩები ჩემ ხალხთან და ბოლომდე დავრჩები მათთან. ზურაბ ჟვანიას გუნდი, ჩვენი გუნდი, მერწმუნეთ, ეს ის ძალა, რომელსაც შეუძლია მოსახლეობის სრულად გაუსაზრებელობა შეცვალოს და ერი წაიყვანოს კეთილდღეობისაკენ. ამის კურიერი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და გადაცემის პირველი სტუმარია ზურაბ ჟვანია. ჩვენ ველოდებით თქვენ სატელეფონო ზარებს სტუდიის ნომერზე 32-22-71. რეგიონებისთვის მუშაობს უფასო სატელეფონო ნომერი 807-05-05. ბატონო ზურაბ, მოგესალმებით. საღამომშვიდობისა. ბატონო ზურაბ, როგორ მიდის წინასაარჩევნო კამპანია, თუ დაამახსოვრებინეთ 26 მომრჩევლებს? მე იმედი მაქვს, რომ რაღაც წარმატებას მივახციეთ ამ ხრივ. თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ პრაქტიკულად სულ 10-12 დღე გვქონდა იმისათვის, რომ დაგვეწყო და ჩაგვეტარებინა რაღაცნაირი კამპანია. პირველი რაც მე მინდა ვთქვა, ალბათ თქვენი ეთერის საშუალებით გამოვხატო უღმესი მადლიერება იმ აუარებელი ადამიანის მიმართ, ვინც ამ დღეებში ჩვენთვის ძალიან რთულ მომენტში ამოგვიდგა მხარში. მე ვსაუბრობ იმ ათეულობ თბილისელზე, ვინც შეგვეხმიანა, მოვიდა ჩვენს ოფისებში, ვინც ესწრებოდა ამ შეხვედრებს და ყველგან ხაზგასმით გამოხატავდა მხარდაჭერას. მე ვგულისხმობ იმ აუარებელ ძალიან ცნობილ ჩვენ მოღვაწეს, ვინც სავალდებულოდ ჩათვალა, რომ თავისი სოლიდარობა ეჩვენებინა ხელი ჩვენთვის და ხელისუფლების მიმართ ამ გზით გარკვეული პროტესტი გამოეხატა და ვგულისხმობ ყველას, ვინც მხარი დაგვიჭირა მართლაც აი ამ ძალიან დაძაბული და ჩვენ უჩვეულო საარჩევნო კამპანიის პერიოდში. ბატონო ზურაბ, რაზე ამახვილებენ ამომრჩევლები, ხალხი, რომელსაც თქვენ ხვდებით ყურადღებას თქვენთან საუბრისას? რას გეკითხებიან ყველაზე ხშირად? იცით, საოცარი არის, მაგრამ შეხვედრებისას აი შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ ჩვენს დედაქალაქში, სადაც აუარებელი ძალიან ძიმე პრობლემა არის ყოფითი, ყოველდღიური, რომელიც უმწარებს ჩვენს თამოქალაქეებს ცხოვრებას. ძირითადად მაინც ადამიანები გვესაუბრებიან იმაზე, არის თუ არა შესაძლებელი ჩვენ შევქნათ რეალური ხვალინდელი დღე ჩვენი სამშობლოსათვის. არის თუ არა რეალურად შესაძლებელი, რომ შევცვალოთ დღევანდელი სრულად გავსაძლის იმ მდგომარეობა. მე ვარ აი განცვიფრებული იმითი, რომ ყველაფრის მიუხედავად ხალხს გააჩნია იმედი, ხალხს გააჩნია იმისი რწმენა, რომ ჩვენ შეგვიძლია, გვაქვს იმისი ძალა, გვაქვს იმისი პოტენციალი, რომ ვიცხოვროთ ბევრად უკეთეს ქვეყანაში, ვიდრე ვცხოვრობთ დღევანდელ დღეს. მე უნდა გითხრათ, რომ აი მთელი ბინძური თავსგასული შეტევები, რაც განხორციელდა ჩვენს წინააღმდეგ, გახდა ერთგვარი მაკონსოლიდირებელი ფაქტორი. ძალიან ბევრმა ადამიანმა გააცნობიერა, რომ აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ ებძვიან ჟვანიას და მის გუნდს, არამედ საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ უარს ვამბობთ ჩვენს თავისუფლებებზე, უარს ვამბობთ ჩვენს საკუთარ უფლებაზე, თავად განსაზღვროთ საკუთარი ქვეყნის მომავალი. ესე რომ ეს გახდა არა ერთი რომელიმე პოლიტიკური ჯგუფის, ერთი პარტიის საარჩევნო კამპანია, არამედ რეალურად გახდა პროტესტის მოძრაობა ამ საზოგადოების საუკეთესო ნაწილის მხრიდან დღევანდელი ხელისუფლების წინააღმდეგ. ბატონო ზურაბ, რამდენიმე ხნის წინ, როდესაც იყო სასამართლო პროცესები, მოვლენები ცენტრალური საარჩევნო კომისიის წინ, თქვენ და თქვენი გუნდის წევრები საუბრობდით ხელისუფლების მიერ წარმოებულ ამ კამპანიაზე თქვენს წინააღმდეგ. Ну, გარკვეულწილად ამ პროცესებმა უკვე ჩაიარა. ეხლა რა სახით ჩაიარა ხელისუფლების წარმატებით მოახერხა ყველა თავისი შტოს საშუალებით დაემტკიცებინა აბსოლუტურად აბსურდული, ესე ვთქვათ, ფაქტები. მან მოახერხა, რომ დღეს ჩვენ
თოთხმეტ კაციან კომისიებში აღარ დაგვჭა არც ერთი წარმომადგენელი, ხელისუფლებამ მოახერხა დაედასტურებინა, რომ 8 კაციანი ყრილობის ერთსულოვანი გადაწყვეტილება ბევრად ნაკლებს ნიშნავს ამ ქვეყანაში, ვიდრე ერთი კარგად გაკეთებული სატელეფონო ზარი და ესე შემდეგ. ხელისუფლებამ დაამტკიცა, რომ მას მართოს ეს ქვეყანა ძალადობით, უკანონობით და ფულით. ეს ხელისუფლებამ ძალიან წარმატებით დაამტკიცა. რა ხერხები და თუ მოქმედებს საერთოდ ეხლა თქვენს წინააღმდეგ ხელისუფლების მხრიდან? აი ეხლა რა ვითარება აი ამ თვალსაზრისით? იცით რა არის, მე დარწმუნებული ვარ, როდესაც იწერებოდა ეს სცენარები და იწერებოდა ნამდვილად სცენარები, როგორ უნდა ჩამოეშორებინათ ჩვენი გუნდი, ჩვენი პოლიტიკური ჯგუფი მიმდინარე საარჩევნო პროცესს, მაშინ არ ითვალისწინებდა, გამოჩნდებოდა იმისი საშუალება, აი თუნდაც ქრისტიან კონსერვატორების მხრიდან იქნებოდა ან სხვა რომელიმე პარტიის მხრიდან ესეთი მართლა ძალიან კეთილშობილური ჟესტი გაკეთებული და ჩვენ მაინც ვნახავდით საშუალებას, რომ ჩავრთულიყავით საარჩევნო პროცესში. ამან მნიშვნელოვნად დაანგრია ის გეგმები, რომელიც იქნებოდა უმაღლეს სახელისუფლებო კაბინეტებში. მე ვგულისხმობ პირველ ყოვლისა კანცელარიის უმაღლეს სართულებს, სადაც ეს დეტალურად იქნა განწერილი. საარჩევნო კომისიაში, სასამართლოში, იმავე დროს ამას პარალელურად თანცდევდა ეს პროცესები თქვენ ცნობილი და თქვენი მაყურებლისათვის პარლამენტში და ეს შემდეგ, ყველა მხრიდან ერთდროულად როგორ უნდა დაწყებულიყო შეტევა. ერთადერთი, რაც ვერ გაითვალისწინა საქართველოს ხელისუფლებამ, პრეზიდენტ შევარნაძის ხელისუფლებამ, არის ის, რომ ამ ქვეყანაში ცხოვრობს ხალხი, რომ საქართველოში არსებობს საზოგადოება, რომელმაც რამოდენიმე თვის წინ დაიცვა თავისუფალი სიტყვა, როდესაც არ დაუშვა ტელეკომპანია რუსთავი ორის დაკეტვა და ამოღება ქართული სატელევიზიო ეთერიდან და არსებობს ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც პირად ღირებულებად, პირად პრინციპად და იდეალად მიაჩნია თავისუფლების პრინციპები და იდეალები. მათ ვერ გაითვალისწინეს, რომ აი ამ დისკრიმინაციას პასუხად მოყვებოდა ჩვენს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანის, საუკეთესო ადამიანის კონსოლიდაცია და ეს იქნებოდა პასუხი ხელისუფლების თავგასულობასა და ძალადობაზე. ბატონო, აი ამ თქვენს ნაბიჯს ჩვენ აუცილებლად მიუბრუნდებით, მე მგულისხმობ, რომ ეს თქვენ დატოვეთ პარლამენტის თავმჯდომარის პოსტი, ეხლა რეკავს მაყურებელი პირდაპირ ეთერში, საღამომშვიდობისა და გისმენთ. ლო. გამარჯობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. საღამომშვიდობისა, ქალბატონო ეკა, ბატონო ზურა. გამარჯობა. ქალბატონო ეკა, ძალიან ხოთ არ გამაწყვეტილი. ყველა მაყურებელის ტრადიციული შეხება და შეეხება არჩევნებს. პირველი. ეგახლავართ რიგითი მოქალაქე, რომელიც დიდი აქტიურობით არ გამოვირჩევი. მაგრამ უკანასკნელ პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა შეიძლება მართლაც რომ დიდი პროტესტი მოგადაბადა და მე აქტიურად წავალ არჩევნებზე. ხმას მოგცემ თქვენ ბატონო ზურაბ, შემოხვეძა 36-ში. მაგრამ მე მაინტერესებს შეძლებს კი თქვენ ჩემი როგორც ამომრჩევლის თუნდაც ერთი ხმის დაცვას იმ ფონზე, როდესაც გაყალბებაზე საუბარი პირველებმა სწორედ თქვენ და თქვენი გუნდის წევრებმა დაიწყეს და კითხვა მეორე. საქმე იმაშია, რომ გაყალბებაზე საუბრები წინარჩევნების დროსაც აქტუალური იყო. რამდენად საფუძვლიანად მიგაჩნიათ ეს საუბრები და რა კომენტარს გააკეთებდით? დიდი მადლობა. მადლობთ. Ну, ჩვენ უბრუნდებით როგორც ჩანს აი ამ თემატიკას, რომ თქვენ საუბრობთ გაყალბებაზე, მაშინ როდესაც ყველა საუბრობს მოქალაქეთა კავშირი, რომელთაც თქვენ მოხვედით ხელისუფლებაში, საპარლამენტო უმრავლესობაში, ასევე მოვიდა გაყალბებით. ეს თქვენ გყავთ მამალაძის და შევარნაძის მეთაურობით მოქალაქეთა კავშირი. მე ხუმრობ ბუნებრივია და მიმართეთ მათ შეკითხვებით. სერიოზულად რო უპასუხო ამ მართლა ძალიან სერიოზულ და მტკივნეულ საკითხს, ჯერ ერთი მე მინდა ხაზი გაუსვა. რა თქმა უნდა, გასულ არჩევნებშიც იყო ძალიან სერიოზული დარღვევები, რომელსაც ჩვენ ვაღიარებდით, ვაღიარებდით მაშინაც, როდესაც ვიყავით ხელისუფლებაში. და ეს დღეს ძალიან გამოგვადგა, იმიტომ რომ ოპოზიციის მიერ დასმული ყველა საკითხი 2000 წლის თებერვალში, მარტში ჩვენ გავითვალისწინეთ და საარჩევნო კოდექსში შეტანილი იქნა 240-მდე შესწორება და დამატება, რომლებმაც ბევრად უფრო გამჭვირვალე გახადა საარჩევნო პროცედურები, რომლებმაც რეალურად
რთული გახადა გაყალბების განხორციელება საარჩევნო უბნებში. Მე არ შეუდგები ბუნებრივია ყველა დეტალის ჩამოთვლას, მაგრამ აი ამ ცვლილებებით განსაზღვრა მაგალითად, რომ საარჩევნო ყუთები უნდა იყოს გამჭვირვალე, რომ იქ წინასწარ ნამდვილად ვერაფერი ვერ იქნას ჩაყრილი, რომ ბიულეტენები უნდა ჩაიდოს ცალკე კონვერტში და ამომრჩეველმა უნდა დაანახოს კომისიის წევრებს, რომ ის ერთ კონვერტს აგდებს საარჩევნო ყუთში და იქ ბღუჯა-ბღუჯად გამოირიცხა ბიულეტენების ჩაყრა და ეს შემდეგ. ბუნებრივია მაინც რჩება გარკვეული გაყალბების შესაძლებლობები იმ ჯგუფებისათვის, რომლებიც სარგებლობენ ხელისუფლების სრული მხარდაჭერით. იმიტომ რომ საერთოდ ეს უნდა გვესმოდეს, რომ გაყალბება შეუძლებელი არის, თუ ამაში არ იქნება ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების უმაღლესი ეშელონები ძალზე აქტიურად ჩართული. ჩვენ სხვადასხვა პარტიებთან ერთად, ნაციონალურ მოძრაობასთან, სახალხო ტრადიციონალისტთა გაერთიანებასთან, მეიმედი მაქვს სხვა პარტიებთან, გავაერთიანებთ ჩვენს ძალისხმევას, საიმისოდ რომ გავაკეთოთ ყველაფერი, რათა ჩვენთვის თუ ნებისმიერი სხვა პარტიისათვის მიცემული ხმა იქნას დაცული. მე მინდა აი აქვე ვისარგებლო ამ შეკითხვით და გამოვეხმაურო იმ ძალიან მნიშვნელოვან ინიციატივას, რომლითაც გამოვიდა დღეს სამოქალაქო საზოგადოების არაერთი წარმომადგენელი, რომლებმაც მოუწოდეს ყველა პოლიტიკურ პარტიას, რომ თავი შეიკავონ ძალადობისაგან და ნებისმიერი ისეთი მოქმედებებისაგან, რომელიც შეიძლება შეიტანონ დესტაბილიზაცია საარჩევნო პროცესში. მე მინდა გამოვეხმაურო ამ მოწოდებას და ვთქვა, რომ ჩემს მხარდამჭერებთან ერთად გავაკეთებ ყველაფერს, რათა ჩვენი მხრიდან ჩვენ, ესე ვთქვათ, სრულად უპასუხოთ ამ მიმართვის ძალიან მნიშვნელოვან სულისკვეთებას. უფრო მეტიც, მე მინდა შევთავაზო ყველა პოლიტიკურ ლიდერს, თუნდაც ყველაზე დაპირისპირებულს დღეს ჩვენთან, კონდეს არჩევნების დღეს ერთმანეთთან კოორდინაცია, ერთმანეთთან კავშირი, არ დაშვათ, რომ საქართველოს საშინელი სირცხვილი ჭამოს და ჩვენ არ დავანახოთ არც ჩვენს მოსახლეობას, არც უცხოელ დამკვირვებლებს, რომ ამ ქვეყანაში არჩევნების პროცესს შეიძლება ახდეს ძალადობა. ჩვენ მზად ვართ ამ თვალსაზრისით ნებისმიერი თანამშრომლობისათვის. და აქვე მინდა გავაფრთხილო ყველა, რომ ჩვენი მხრიდან დამკვირვებლების სახით, წარმომადგენლების სახით, აი სხვადასხვა პარტიებთან თანამშრომლობის სახით უმკაცრესი კონტროლი განხორციელდება საარჩევნოში წესრიგთან დაკავშირებით და ყველა ვინც ეცდება რომ გაყალბებაში მიიღოს მონაწილეობა ძალიან სერიოზულ პრობლემებს წააწყდება, მათ შორის იურიდიულ პრობლემებს. ბატონო ზურაბ, თქვენ ალბათ იცით ისევე როგორც თავშეთ მოქალაქეთა კავშირის სხვა ლიდერებმა, რამდენად რეალურია რომ ამა თუ იმ პარტიამ გაიმარჯოს თუ კი არ იქნება გაყალბება. ეგა მე ძალიან გთხოვთ, რომ ისედაც დაბნეულ ჩვენს მაყურებელს ნუ გადავაბნევ და გთხოვთ აღარ მომიხსენიოთ როგორც მოქალაქეთა კავშირის ლიდერი. მე წარმოვადგენ ახლა ზურაბ ჟვანიას გუნდს, ქრისტიანულ კონსერვატიულ პარტიას. და აი კიდევ ვიტყვით უკვე 36 ნომერს, რომ გამოვასწორო, კი ბატონო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად რეალურია პარტიამ გაიმარჯოს გაყალბებების გარეშე? ჩვენმა თქვენ არა, აი საერთოდ ეს რამდენად დასაშვებია ესეთი მომენტი, რომ რომელიმე პარტიამ გაიმარჯოს, თუ კი არ იქნება გაყალბებები. უნდა გითხრათ, ეგა ახლა სამწუხაროდ საარჩევნო კანონი მიგძალავს მე რომ გამოვაქვეყნო თქვენში ის კონკრეტული ციფრები ბოლო სოციოლოგიური გამოკითხვების. მე ძალიან ოპტიმისტურად უყურებ, რომ თუ ელემენტარულად წესიერად ჩატარდა არჩევნები, უნდა დაგარწმუნოთ, რომ ნამდვილად სერიოზულ უმრავლესობას მოიპოვებენ ის ძალები, რომლებიც არ არიან ხელისუფლების კონტროლის ქვეშ. მე დარწმუნებული ვარ, რომ გამოკვეთილი არის მთავარი 1, 2, 3 ფავორიტი ამ საარჩევნო კამპანიის, მათ შორის ჩვენ ვნებთ თვალყურს, მართლა ყოველდღიურად იზრდება ჩვენი რეიტინგი და თუ ჩვენი მხარდამჭერები ამ ბოლო 2 დღეს მაქსიმალურად გამოიყენებენ, იქნებიან აქტიურები, იქნებიან მობილიზირებულები, ჩვენ რეალურად შეგვიძლია თბილისის მასშტაბით დაუმტკიცოთ ამ ხელისუფლებას, რომ გვაქვს იმისი ძალა, რომ არ გავიდეს უკანონობა, შევცვალოთ დღევანდელი ვითარება და ნაბიჯ-ნაბიჯ დავიწყოთ მოძრაობა, წინ მოძრაობა რეალურად ვითარების გამოსწორებისაკენ.
საქართველოში. А, подозрев, შეიძლება რომ გითხოთ ყოფილ მართლ პარტიაზე, არ დავასახელე პარტიას. А, თქვენი აზრით, რით იყო განპირობებული ეს ფაქტი, რაც დღეს მოხდა სიების პრეზენტაციის დროს? А, როდესაც იქ არ იმყოფებოდა ლევან მამალაძე. Არის ასეთ ინფორმაცია, რომ ეგა უმორჩილესად მინდა გთხოვოთ, ნებისმიერ კითხვებზე გაგცემთ პასუხს. Ну, მთხოვთ კომენტარს, ნურც მამალაძის, ნურც მისი ახალი პარტიული მეგობრების თუ მოწინააღმდეგეების ქმედებებთან დაკავშირებით. Კარგით, მე ماشي შეგეკითხებით, ალბათ შეიძლება დავასახელო პრეზიდენტ ჩევარდნაძეზე. А, ამ პერიოდის შემდეგ როდესაც თქვენ ბოლო ჯერ შეხვდით პრეზიდენტ ჩევარდნაძეს და დაიწყეთ უკვე დამოუკიდებელი კამპანია. Თუ შეგეხმიანოთ, თუ აი რაღაცნაირად გამოგზავნა მისი გარკვეულწილად განწყობა, ან რაღაც აი მესიჯი უკაცრავად ამ სიტყვას. Არა, ეგა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ბოლო საუბარი, საკმაოდ დაძაბული სატელეფონო საუბარი ქონდა წყინვალე ორშაბათს 6 მაის აღდგომის შემდეგ დღეს, როდესაც მე გამოვხატე ჩემი დამოკიდებულება მასთან საუბარში, ყოველივე იმის მიმართ, რაც ხდება ამ ქვეყანაში, აუხსენი, რომ ეს ძალიან ცუდი არის და ცუდი არის არა ჩემთვის ან ჩემი თანაგუნდელებისათვის, არამედ ამ ქვეყნისათვის და მისთვის, როგორც ამ ქვეყნის ხელისუფლების პირველი პირისათვის. ამის შემდეგ ჩვენ არანაირი საუბარი არ გქონია, არც ამ გონია რომ გქონდეს მომავალში, უახლოეს მომავალში ყოველ შემთხვევაში. მე როდესაც ვამბობ, რომ ჩვენ გავემიჯნეთ ხელისუფლებას, ვაცხადებს სრული პასუხისგებლობით. ეგა ჩვენ ვცადეთ ყველა გზა იმისათვის, რომ შეგვენარჩუნებინა კონსტრუქციული დიალოგი. ჩემი გადადგომის შემდეგ 6 თვის განმავლობაში, ძალიან რთულ ვითარებაში, მე თავს ვიკავებდი ნებისმიერი მძაფრი და მკვეთრი შეფასებებისაგან, იმიტომ რომ მე საზოგადოდ მიმაჩნია, რომ პოლიტიკოსის მოვალეობა არის გააკეთოს ყველაფერი საიმისოდ, რათა არ წარმოქმნას, არ შეუწყოს ხელი ახალი კონფრონტაციის, ახალი დაპირისპირების შექმნას. მაგრამ როდესაც მე ვხედავ, რომ ამის საპასუხოდ ხელისუფლება ცდილობს გადასანსლოს აბსოლუტურად ყველაფერი, რაც წარმოადგენს ყველაზე ღირებულს საქართველოში, მე არ გულისხმობ აქ მხოლოდ ცალკეულ ეკონომიკურ ობიექტებს, მე ვგულისხმობ თავისუფლების უმთავრეს პრინციპებს, მე ვგულისხმობ საქართველოს კონსტიტუციის უმთავრეს პრინციპებს. ჩვენ ამას ვერ შევეგუებით. ამიტომ ჩვენ ვთქვით და ეს რეალურად ესე არის, ჩვენ ვიბრძოლებთ, ვიბრძოლებთ ჩვენ საუარებელ მხარეებთან ერთად, ჩვენს ვიბრძოლებთ ჩვენს პოლიტიკურ პარტნიორებთან ერთად, რომ ეს ხელისუფლება შეიცვალოს. ამას დაჭირდება თანმიმდევრული ბრძოლა, ამას დაჭირდება ძალიან სერიოზული შრომა. ჩვენ მზად ვართ არა ისეთი, იცით, იმპულსური შეტევისათვის, არამედ მართლა სერიოზული მოქმედებებისათვის, საფეხურეობრივად, თანდამიმდევრულად, თანდათანობით, მაგრამ ჩვენ მივახცევთ, რომ ერთი წლის განმავლობაში ვითარება ამ ქვეყანაში ნამდვილად შეიცვალოს და ამის გარეშე, ხელისუფლების ძალიან სერიოზული შეცვლის გარეშე, ჩვენ ვერ მივახცევთ ვერცერთ შემთხვევაში წარმატებას. და ბატონო ზურაბ, საკითხი, რომელზეც თქვენ საუბრობდით, მე გულისხმობ პარლამენტის თავმჯდომარის პოსტიდან გადადგომას. თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ არ გადამდგარიყავით სიტყვაზე? ეს არის დამატებითი ბერკეტები. იგივე შეიძლება უკვე უფრო რომ განვავრცოთ მიხეილ სააკაშვილი, რომ არ წამოსულიყო მაჭავარიანი. ანუ ეს არის რეალური ბერკეტები ხელისუფლებაში, რომელიც პრინციპში მოგცემდა თქვენ იმის გარანტიას, უფრო იოლად, ასე ვთქვათ, მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში, შესაბამისად გაგემარჯოთ და ასე შემდეგ. ხომ არ ნანობთ, რომ აი ეს ბერკეტი სერიოზული გარკვეულწილად გამოგეცალათ ხელიდან? არც ერთი წუთით, ეგა მე ძალიან გულწრფელად მინდა გითხრათ და განსაკუთრებით აი ბოლო დღეების განმავლობაში ყოველ დღე მაქვს ათეულობით შეხვედრა, ავჭალით დაწყებული და მესამე მასივით დამთავრებული, სხვადასხვა დარბაზებში, ქუჩებში, სხვადასხვა ტიპის საზოგადოების წარმომადგენლებთან, ყველა ჯგუფის ადამიანებთან, ყველა ასაკის ადამიანებთან, ვინ ცხოვრობენ და მოღვაწეობენ დღეს თბილისში. აი ამ შეხვედრებმა კიდე ერთხელ დამარწმუნეს, რომ აბსოლუტურად სწორი იყო ჩვენი გადაწყვეტილება. ჩვენ უფრო მეტიც ხშირად ვსაყვედურობენ, აი რატომ იყავით ამდენ ხანს? ჩვენ, მე კიდე ვიმეორებ ის, რაც მითქვავს ადრეც, ვართ პოლიტიკოსები. ჩვენ არ უნდა შევაწუხოთ ჩვენი ხალხი, ჩვენი ამომრჩეველი, თუ ოდნავ გვაქვს იმისი შანსი, რომ ხელისუფლების შიგნით მოვაგვაროთ პრობლემები.
Սանամ չեբոդա ոտնավ իմեդի, այդ թունդաց ագուստոս, շարշանդելի ագուստոս, չէ մի խիացերիլի պրեզիդենտի սատմի, Սակարթովոս պրեզիդենտի սատմի, մաշին մե պիրվելած սաջարոտ այս շեմովկարի գանգաշիս զարի, պատոս իմ ծերիլի սիխո էրդի, ռոմ բատոմ պրեզիդենտո ջերկի դեղ արիս շանսի, դրո մարդալիա ձան ծոտա արիս դարչեն իլ մագրամ ջերկի դեղ արիս շանսի, ռո տկեն դա չույն խոյելանի իմ ժամինդելի խելի սուպլեպա, չև բրունդեց սախիտ խալխի սակեն։ Դավիցխոտ աղդգենա իմ դոբիս խիդիս արոմնիս գարեշեց առարսեմովց արձերթի խելի սուպլեմա դեդամիցիս զուրգզ է, իմիտորով խելի սուպլեմիս ձալա ես առարիս տանքեմի, ես առարիս աթասոբիտ պոլիցիելի, մողթեպա եսետի խելի սուպլեպիս շեցուլա։ Սարոտ պրեզիդենտ մա շեվարնածեմ կակետա սուլսխո արջևանի, իս շեբրունդա սախիտ իմ ադամիան է բիսակեն, ինձ գաղթա կորուպցիիս, ձալադոբիս դա ու կանոնոբիս սիմբոլո բոլոց լեպիս Սակարթվելոշի, չույն ամարջևան սեկա, վերգավիզի արեպտիտ, վերցերտ չեմ տխոյաշի, այս իխո իս մոմենտիր ոտեսաց չույն ապսոլուտուրատ գավացնովի էրետ, խվելա ռեսուրսի, խելի սուպլեպիս շիգնիտ խոպնիտ, ռոմ ծավծիոտ կեղանածին, մի վաղծիոտ ռայմը սիկետո ծլիլեպեպս, արիս ամոծուրուլի, դարա չէ բերկետեպս, ռա չէ խեպա ձալաս, մարդլա գադաճարբեպիս գարեշ է մինդա գիտխրատ, առասոտ ես այմ ծլեպիս գան մավլոբաշի, մի արմի գծնիա, իսետի ձալա, ռոգուրսաց գծնով դղես, իմի տորով ձալաս դղես մեմ մածլևս, առա պարլամենտի ստավջդոմարիս պոստի, դա ամաստան դակավշիր է բուլի, ռաղաց սախելի սուպլեպո բերկետեպի, առամ է ձալաս մածլևս իմ աթեուլովիտ աթասիտ պիլիսելիս խարդաճերա, ռաց մե դավինախ է դա մի վիղ է ամդղեպիս գանմավլովաշի, ամազ է դիդի ձալա, առար սեպովց դա մերծմուն է թամք շինան կասակվետա ոպիլ մինիստրծ կախատարգամածես սաղակենտովիտ կարձել դա ինպորմացիար, ռոմ արջևնը բիշեմ դեկ իսկ կամուակորգնեպս ինպորմացիաս, ռոմ լիս մի խետույթ կեն դա Սահակաշվիլի ապիրեպտիտ թուարձտեպի կադատրիալ է բաս, ռաղաս դա ախլով տաստի տիպիս գանցխադեպեղում, որ իվնիսկի էր սրուլ դեպա չվենի սարջևնու կամպանիան դա չվենի բձոլա, որ իվնիս իծխեպամ խոլոտ կվելազեմ նիշունելովանի ետապի, չվեն գավսնից սրուլիատ ախալ պուրծելս չվենի սակմիանոբիսա, չվենց մեգոբրեպտան դա թանամուազրեպտան, չույն մզատվարդ մարդլած խելապերի իմի սատույս ռասաց վելիտ խելի սուպլեպիսական։ Չույն դագվաբրալեպ են սախեմցիպո գադատրիալ է բաս, մի արվիցի դագվաբրալեպ են նեբիս մի էր ուբեդուր է բաս, ծամովան նիաղվարի ծիլիս ծամեպիս, դեզինպորմացի չույն վիցիտ չույնի ձալա, չույնի ձալա արիս, չույնի գամոցտիլ էբա, իս ծոտնա ռացմի վիղետ ամծլեպիս գանմավլովաշի, խելի սուպլեպաշի կոպնիս դրոս, չույնի ձալա արիս, իս ավարեբելի չույնի մեգոբարիմ, թել մսոպլիոշի, սուպալի դա դեմոկրատի ուլի կվեղանա Սակարթվելով, մագրամ թավարի չույնի ձալա, գիտեմ իմի որեպ, հես արիս չույնի խալխիս խարդաճերա, ռոմելշից չույն դարձմուն է բուլի վարդ, հես արիս իս ձալա, ռոմելսաց ծին վերաղուտգեվա, չույն մի վիղետ ես գամոցուևա, դա չույն սատանադով ասուղ սկավցեպտ, չույն դավամտգիցեպտ, ռոմ ամտգանած շեղուծլիարոմ գայի մարջոս։ Պատնոցուրով ձանյան դիդի մատլուբ ակատացմաշի մոնոցի լովիստույս, խամիս կուրերս պիրդապիրետեշի Քրիստիան կոնսերվատիվուլի պարտիս պլատվորմիտ, արությրամդած ծորոցքի, սաղբրով դա զուրավ ժուանիամ։